ასე ქვია ალექსანდრე ვარვარიძის პერსონალურ გამოფენას, რომელსაც 7 აპრილამდე ბაია გალერეა წარმოგიდგენთ. გამოფენაზე წარმოდგენილია 20 ფერწერული ნამუშევარი, ფიგურატიული და აბსტრაქტული კომპოზიციები, ნახატები სხვადასხვა პერიოდშია შესრულებული. უსასრულობის კიდე. თვითონ სახელწოდებაც კი ძალიან საინტერესოა დღევანდელი გამოფენის. ავტორი საშკა, ანუ ალექსანდრე ვარვარიძე, თვითონ შემოქმედებითად არის იმ სამყაროში, რაც დღეს არის აი სწორედ აქ წარმოდგენილი. ეს არის ზეთში შესრულებული ტილოზე ნახატები, რომელსაც აქვს აი აბსტრაქციის საოცარი სული. განსაკუთრებით მომხიბლავია აი იმ ფერთა გამა, რომელსაც საშკა აჩვენებს თავის გამოფენაზე მოსულ ადამიანებს. გამოფენისთვის ის 5 წელი ემზადებოდა. აქ წარმოდგენილია როგორც აბსტრაქტული ნამუშევრები, ასევე ფიგურატიული. და აღსანიშნავია ფაქტურები, რომელიც მკვეთრად წარმოაჩენს ფერს და აი ამ ფერთა მრავალფეროვანი პალიტრა არის წარმოდგენილი დღეს ჩვენს წინაშე. მე ვფიქრობ, ძალიან რომანტიულია, ძალიან ფერადოვანია დღევანდელი დღე და ვფიქრობ, ისიამოვნა როგორც ავტორმა, ასევე დამთვალიერებლებმა.